გამარჯობა, მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი და ეს არის არხი იდეა პორტალი. ეს ვიდეო უკავშირდება მიმდინარე მოვლენებს, პოლიტიკურ მოვლენებს ჩვენს ქვეყანაში. პრინციპში თემატურად რასაც აქ ვილაპარაკებ, გაშლილი სახით სხვა ვიდეოებშიც მაქვს. მაგრამ აქ მინდა რომ ასე ვთქვათ ამოვაკონსპექტო ამ ვიდეოებიდან და მათ ლინკებს დავდებ. ძირითადად ეს იქნება წესები და კანონები, ესეთი ვიდეო, მერე თემი და სანგელოზები, მეორე ვიდეო და კიდევ არჩევნების შესახებ ვიდეოა ესეთი. და აი ძირითად მომენტებს მოვიყვან აქ და რას ეხება ეს ყველაფერი? ეხება ორ ძირითად არჩევანს, საუკუნეებრივ არჩევანს კაცობრიობისთვის. ეს არის ავტორიტარიზმი, ავტორიტარული სისტემა თუ დემოკრატია. პირველად მინდა დავიწყო იმით, რომ აი განსაკუთრებით იმად გასაგონად, ეხა ცოტა უშუალო საუბარიც მექნება, იმ ხალხის გასაგონად, ვინც საბჭოეთში დაიბადა, იზარდა, დაბერდა და კიდევ იმ ახალგაზრდების, რომელიც აი ამ ნარად მიყვება, რომ ამ ხალხისგანო რაღაცა საოცნებო ცხოვრება იყო და კარგი ცხოვრება იყო და ისევის იმას მიერ შენატრიან და სიკეთეებს, რაც იმას ქონდა სიკეთეები, ნუ ბჭყალებში ამ შემთხვევაში, და ეს ყველაფერი რაც ხდება ცუდია და არაფერი გვეშველება თუ ისევის არ დაბრუნდა. ნუ სამწუხაროდ ცოტა, მაგრამ ესეთი ხალხი მაინც არსებობს და უფრო სამწუხაროდ კიდე ვიღაცაც ახალგაზრდები აი ესე ბრმად უსმენენ ამას და მიყვებიან. Ну, ეს ბევრ სხვა რამესთანაც არის დაკავშირებული, პიროვნებასთან, პიროვნების მენტალურ კონსტიტუციასთანაც არის დაკავშირებული, მაგრამ მე ამასაც შევეხები ერთი-ორი სიტყვით. აი, ამ ხალხს მინდა მიმართო ესეთი მაგალითი, მინდა მოიყვანო რა, რომ წარმოიდგინოთ, რაზეა საუბარი. აი, მათთან ახლოსაა მაგალითად მანქანა ესეთი 02 ეგრეთ წოდებული. თქვათ, წარმოიდგინეთ, რომ აი ამ მანქანით მიდიხართ სწორ გზაზე, აბსოლუტურად სწორ გზაზე 100 სიჩქარით, 100 კმ/სთ და უცებ ბენზინი გათავდა და ჩაქრა. გაანთავისუფლეთ, იცით რასაც ნიშნავს, გადაიყვანეთ თავისუფალში და მიგორავს ეს მანქანა. Ну гаივლის რამდენს, ხო, 100 მეტრი, 200 მეტრი რაღაცას გაივლის, ხო? და გაჩერდება. აი, თქვენ რო თქვათ ესეთი რაღაცა, რომ რა კარგი იყო ცხოვრება იმ 200 მეტრის განმავლობაში, რომ ბენზინს არ წვავდით და მანქანა მიდიოდა. ან მანქანას მიყავდით. ხო, სისულელე იქნება, ხო? ანუ რაზეა საუბარი, რომ ის მოძრაობდა ინერციით და ეს პროცესი, რომ ბენზინს არ წვავდა და მოძრაობდა, იყო აბსოლუტურად აბსურდული. არაფრის მომტანი. დროის საქმე იყო, რომ გაჩერდებოდა. ანუ გაჩერება დაიწყო იმ მომენტიდან, როცა ბენზინი გაუთავდა, ხო? ანუ ეს რას მინდა? ეხა პარალელურად გავავლოთ, დავღეჭოთ რა. ანუ ხანდახან მე საერთოდ არ ვეთანხმები იმას, რომ წაკითხულის გააზრება გვიჭირს და მგონია ეს, რომ უფრო დაკავშირებულია იმასთან, რომ მეანიშნებენ, რომ რაღაც ხვანაირად ვიგებთ რაღაცეებს. მაგრამ ხანდახან ესეც ეჭვმეპარება ხოლმე ამაში, რომ ისევ ღეჭავ, რომ გასაგები იყოს, მაგრამ მაინც რაღაცნაირად აზროვნებენ ადამიანები, რომ მაინც არესმით, როგორც საჭიროა რა. აი ხა პარალელურად გავავლო საბჭოთა კავშირთან დაკავშირებით. აი საწყისი მომენტი, როცა ბენზინი იყო მანქანაში, ხო, და მან ბენზინს მიყავდა. იყო სულ რაღაც 5-6 წელი საბჭოთა კავშირის ისტორიაში, ეს იყო ომის შემდეგ, სტალინის პერიოდი. ესეც აი უკიდურესი დიქტატურა, რეპრესიები და შიშის ქვეშ, ანუ არანორმალური რეჟიმი იმისა, რომ ქვეყანას სახელმწიფოს, ნუ იმპერიას ეარსება, ხო? ამის შემდეგ უკვე დაიწყო სისტემამ ჩვეულებრივი ნგრევა. ის 40 წელი რაც ინგრეოდა, ეს იყო უბრალოდ ინერცია. ანუ ის მანქანა მოძრაობდა ბენზინის გარეშე. და ყველამ კარგად ვიცით, რომ ხა განსაკუთრებით ასაკიანებმა რაც ხდებოდა. გეგმების გადაჭარბებები, ლევი, პრავი, 1000 მახინჯობები რა. ხო, და ამას ხა ეს მარტივი კანონია, მაგრამ ფიზიკის კანონია, რომ უფასო არაფერი არ არის ამ სამყაროში. ეგრე ამოწყობილი, აი არის გადაცემები, რომ ადამიანები გადიან, არაბსრულია უქონელნი ბუნებაში, ესეთ შოუებიც არის. და რამდენად რთულია იქ გადარჩენა, რომ ყოველ წამს უნდა წამს, ანუ წუთზე და დღეზე კი არ არის, ყოველ წამს უნდა იფიქრო იმაზე, რომ საჭმელი იშოვო, გადარჩე, რაღაცა არ დაგისახიჩდეს, დაგიზიანდეს, რაღაც პრობლემებში არ მოყვა, ხო? უბრალოდ საზოგადოებამ ესე მოვაწყეთ, რომ რაღაცა ეს დათვირთო, სხვა კონტექსში გადავიტანეთ, თორე ეხლაც აი დღევანდელ საზოგადოებაში ჩვეულებრივ ყოველ წამს საზრუნია საჭმელზე და გადარჩენაზე. ჩვეულებრივ, ანუ სხვა კონტექსტშია გადატანილი. და როგორ შეიძლება უფასო ყოფილიყო რაღაცეები, ან ძალიან არანორმალურად თიაფი, ახლა მაგალითად 100 სანთი რო გირდა, მეც მახსოვს ეგ 100 სანთი რო გირდა ერთი კაპიკი. და ხანდახან იმ ერთ კაპიკსაც არ მართმევდნენ ხოლმე რა. აი როგორ შეიძლება ესეთ სისტემას ეარსება, ხო?
ანუ ის რაღაცა კარგი რო გახსენდებათ, ის კარგი არის ილუზია, არა, არ არსებულია, რა ეგეთი რაღაცები არ ხდება ბუნებაში და ვერც მოხდება ვერას. ანუ მაგაზე ეგეთ ავტორიტარული ტიპის სისტემაზე მithumetes, ეხლა რატო ვაკეთებ ამაზე აქცენტს, რომ დღეს რუსეთი მაგის გაგრძელებაა, ხო? და ამაზე მინიშნებები იყო უკვე 80-იანების ბოლოში და 90-იანებში, რომ ეს დროებითი ჩავარდნაო, ესეთი რაღაცები იყო ხოლმე პოლიტიკოსებისგან. იგივე მერაბ კოსტავას სიტყვები ეგ არის ხო არა? არის ძალიან კარგად იცოდა იმ კაცმა კაგებიაში ნიკებისგან, რომ ეს რაც ხდებოდა ის 80-იანების ბოლოს და დასაწყისში დროებითი იყო და კიდევ მოგვიწევდა მაგისთვის ბრძოლა. მაგიტომ თქვა, რომ კიდევ მოგიწევთ თავისუფლებისთვის ბრძოლაო, თორე როგორ შეიძლება ახლა მაგალითად ამერიკას პირდაპირ ესე მოუწიოს თავისუფლებისთვის ბრძოლა ინგლისიდან, როგორც ადრე მოუწია, ხო, პირდაპირ გაგებით, პირდაპირ კონტექსში. ის იბრძვის, რა თქმა უნდა, სხვანაირად ეკონომიკურად, ის რო ძლიერია და სიძლიერეს ინარჩუნებს, მაგრამ იმას ხო არ ყვირის, რომ ძირს დიდი ბრიტანეთი და ასე შემდეგ. ანუ ეს იმპერია, ანუ ეს სისტემა ისევ ესე ცდილობს შენარჩუნებას ხვების ხარჯზე, დაქვემდებარებულ სახელმწიფოების ხარჯზე და შესაბამისად იმპერია, ანუ მაგის იმპერია და ავტორიტარული სისტემა, მაგის ავტორიტარული სისტემაა, რომ იქნება ძალადობა და იქნება ისეთი პროცესები, როგორც იყო საბჭოთა კავშირში, შიდა პროცესები, არარეალური, რომელიც არაბუნებრივი, მოდი ესე ვთქვა, არაბუნებრივი. ბუნებრივია საბაზრო ეკონომიკა, მაგალითად. შეიძლება არსებობს სხვა სისტემებიც, რომელიც ბუნებრივია, მაგალითად აი აფრიკის ტომები რო ცხოვრობენ, ხო? ნატურალურ მეურნეობა უფრო. მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი საბჭოთა კავშირის ტიპის სისტემებია, იგივე მაგალითად ჩინეთში შერეული სისტემაა, ხო? არა, ანუ ის ხო კომუნისტური არ არის, სუფთა კომუნისტური, სადაც კაპიტალისტური, როგორც საწმინდის ჭკვიანი ხალხია, თავის ფილოსოფიას იყენებენ როგორც საჭირო. ჩრდილოეთ კორეაზე არაფერს ვიტყვი, იმიტომ რომ ხალხსაც ამასაც ცოტა ორი სიტყვით შევეხები, რომ ხალხსაც მნიშვნელობა აქვს საზოგადოებასაც, რა მენტალობის საზოგადოება. მაგრამ ჩრდილოეთ კორეას წარმოადგენს საერთოდ ჩვეულებრივი მაგათ, ეგენი ხო არ ქმნიან რაღაც ახალს, პროგრესს ხო არ განიცდიან. ეგენი რაღაცას იღებენ და ძალა აქვთ იმით, ხო, იგივე თქვა ბირთული არა. მაგითი არჩუნებენ არსებობას. ხო, ანუ ეხლა ეს ამაზე რომ მოვრჩეთ რა, ამ ზღაპრებს რომ იმედია რაღაცნაირად მიგახვედრეთ, რომ ამ ზღაპრებზე არ უნდა იფიქროთ და ის არარეალური სისტემა არასოდეს არ უნდა დაბრუნდეს, არ უნდა მიცეთ საშუალ, რომ დაბრუნდეს დროებითი იქნება და ამაზე ამაში არ უნდა დავკარგოთ ენერგია და დრო, ქვეყნის განვითარების ენერგია და დრო. ეს რომ მოვრჩეთ, ეხლა მეორე რაც მინდა შევეხო, მეორე არის ის, რომ რასაც ხშირად მიმართავ ხოლმე ჩემს ვიდეოებში, რატომ ვიწყებ ფიზიკური პროცესებიდან, ამაზე ერთი ვიდეოც ჰქონდა, რა კავშირია ძველბერძნებსა და ფრაქტალებს შორის და იქ გავშალე ეს თემა რა, რომ სამყარო ისე აგებული, რომ პრინციპები, აი როდესაც რაღაც პრინციპზე ვლაპარაკობთ ჩვენ, ხო, რაც ხდება სოციუმში, ქვეყანაში, ხალხში, ადამიანში, ეს პრინციპები მოდის სამყაროს საბაზო ელემენტებიდან, მისი მაკონსტრუირებელი ბლოკებიდან. ანუ იქ არის და შემდეგ კონტექსტში, შემდეგ უკვე ვლინდება სხვანაირად, სხვა ფორმით ვლინდება, მაგრამ პრინციპი იგივეა. სამყარო დგას რაზე? აი ჩვენი სამყარო ყოველ შემთხვევაში დგას, რატომ არსებობს? ერთი მთავარი პრინციპი, ეს ამაზე მე გაშლილად ვილაპარაკე წესებსა და კანონებში, არის ის, რომ ანუ შეზღუდვა და თავისუფლება თანაარსებობს რაღაც დოზით. უერთმანეთოდ ისინი არ არსებობენ. უკიდურესი შეზღუდვა სისტემის კოლაფს მოახდენს და არაფერი არ მოხდება და უკიდურესი თავისუფლება ქაოსამდე მიდის. რომ არ ყოფილიყო ფიზიკური შეზღუდვები, ხო, სამყაროში, იქნებოდა სრული ენერგეტიკული ქაოსი, არაფერი არ შეიქმნებოდა. აი სრული სუფი, ენერგიის სუფი, ანუ ქაოტური ცვლილება რაღაცებისა, რომელიც არაფერს არ ქმნის, არანაირ კონსტრუქციებს არ ქმნის, არანაირ ატომებს და შესაბამისად არანაირ სამყაროს არ ქმნის. მეორე მხრივ, რომ ყოფილიყო სრული შეზღუდვები, უკიდურესი შეზღუდვები, რა თქმა უნდა, ყველაფერი კოლაფსირებული იქნებოდა და სამყარო არ წარმოიქმნებოდა, ხო? აი მაგალითად რა შეზღუდვებზეა საუბარი, მაგალითად ყველასთვის კარგად ცნობილი, ვინც იცით და ამაში ფიზიკაში ელემენტარულად ჩახედული ხართ, პლანკის მუდმივა, ხო? მინიმალური მანძილი ჩვენი აღწერადი, რასაც აღწერთ მათემატიკურად სამყაროს. რომ არ იყოს მინიმალური მანძილი, მანძილი შეიძლება იყოს უსასრულო მცირე, ხო? და შესაბამისად ობიექტები სხვანაირად ასე ვერ იარსებებდნენ ამ სახით, რასაკითაც ახლა არსებობენ. ან მაგალითად გრავიტაციის რაღაცა მახასიათებლები, ელექტრონული მუხტის კონკრეტული მახასიათებლები, რომელიც იწვევს იმას, რომ რაღაც ეტაპზე წარმოიქმნება მაგალითად მზეები, ვარსკვლავები, შემდეგ ესენი კოლაფსირდება შავხვრელებად და ეს შავხვრელი უკვე არსებებს გალაქტიკას და ასე შემდეგ. აი ეს შეზღუდვები ამ ტიპის სამყაროებს ქმნიან.
ეს შეზღუდვები რო იყოს უაზროდ დიდი და უსასრულოდ დიდები, რა თქმა უნდა ეს ყველაფერი არ იარსებებდა, ხო? ანუ ეხლა რო აქეთ წამოვიდეთ რა, სოციუმში იგივე ვითარდება. სოციუმში, საზოგადოებაში, ქვეყანაში რა ყოველთვის თანაარსებობს შეზღუდვა და წესები. აქედან წარმოიქმნება ორი ტიპის იდეალისტური სისტემები. ეს არის ავტორიტარული, დიქტატორული და დემოკრატიული, ხო? ამასაც გავშლი. ანუ საკი პრობლემა იმაშია, ადამიანები რაზეც ჩხუბობთ და რაზეც გვაქვს ეს ქაოსი საუკუნეების განმავლობაში, რომ ვერ ვადგენთ ზღვარს, სად გადის ზღვარი თავისუფლებასა და დიქტატურას შორის. საქმე იმაშია, რომ ეს ზღვარი კონტექსტში ყოველთვის იცვლება, გადაადგილდება და ჩვენ ყოველთვის გვჭირდება მისი მოძებნა და დარეგულირება, ანუ ადაპტაცია, უბრალოდ მორგება ამ ზღვართან. მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ რას წარმოადგენს, აი რომ დავინახოთ ეს, თუ ვინც სასახად ამისკენ ხართ მიმართული, რომ უნდა იყოს დიქტატურა და ეს რას წარმოადგენს ავტორიტარული სისტემა. ავტორიტარული სისტემის რა მახასიათებლები, ამას ზუსტად ვილაპარაკე ვიდეოში თემიდან სანგელოზები და თუ დაგაინტერესებთ გადახედოთ. ძირითადი მახასიათებლები რა არის? ავტორიტარული სისტემა არის უფრო შეკრული სისტემა. ავტორიტარული სისტემის მაგალითებია მაგალითად დიქტატორიული რეჟიმები, ხო, პოლიტიკური დიქტატორიული რეჟიმები. ანუ იერარქია სადაც არის დაქვემდებარება და მორჩილება. მაგალითად მაფია, მაგალითად კრიმინალური სამყაროს გულისხმობ ზოგადად, მაგალითად სპორტის გარკვეული მიმდინარეობები, სხვადასხვა რელიგიები, ნებისმიერ რელიგიაში რაღაც სადაც არსებობს აი გურუს ცნება, ანუ მასავებლის ცნება და დაქვემდებარებული ცნება, ყველგან ავტორიტარული სისტემის პლუსები ისა აქვს, რომ არის უფრო ორგანიზებული, თვითორგანიზებული, აი როცა საქმე სჭირდება, აი თუ მაგალითად არსებობს ერში საზოგადოებაში რაღაც კონკრეტული ნაწილი, ჯგუფები ადამიანების, რომელიც ამ ავტორიტარულ სისტემისკენ არიან მიდრეკილები, თუ დააკვირდებით კრიტიკულ სიტუაციებში უფრო თვითორგანიზებულები არიან. ერთი მოძრავები, ანუ ხშირად არ ჭირდებათ ხოლმე ლიდერი, უცებ ერთიანდებიან და რაღაცას საქმეებს აკეთებენ. კიდევ რა პლუსები აქვს ამას და რაც თავარია, აი რასაც უნდა გავამახვილოთ ყურადღება ყველა დონისთვის, ანუ ავტორიტეტისთვის, ანუ წარმოვიდგინოთ, რომ ეს არის პირამიდა, ხო, და წვეში არის ავტორიტეტი და დანარჩენი ყველა დაქვემდებარებულები, რომელზეც დგას ეს ავტორიტეტი. ავტორიტეტისთვისაც და დანარჩენი წევრებისთვისაც ამ პირამიდაში ცხოვრება არის ადვილი. რა გაგებით? იმ გაგებით, რომ მარტივი წესები, გაწერილი წესებია, რაც უნდა შეასრულო იმისათვის, რომ იარსებო ამ სისტემაში. ამ დინარეში რო ამ დინარის ნაწილი რო იყო რა, ეს არის რა, მორჩილება და ერთგულება. ავტორიტეტისთვის კი ეს არის სრული კონტროლი, სიცხადე უნდა იყოს ყველაფერს, იმისათვის სისტემა მიარსებობს. თქვენ შეგიძლიათ გადახედოთ, რომ ეს ვრცელდება ყველგან, რა ვიცი, ოჯახის დონეზე, პატარა ბიზნესის დონეზე, დიდი ბიზნესის დონეზე, პოლიტიკის დონეზე და გლობალური პოლიტიკის დონეზე. ავტორიტარიზმში ეს რაღაც ძირითადი მექანიზმებია, ის ბოძები, რაზეც დგას ავტორიტარული სისტემა. ეხლა რა არის, ანუ ეს პლუსები, თუ შეიძლება ამას პლუსები უწოდოთ, ხო? რა არის ახლა ამის მინუსი? დეგრადირებადია. მხოლოდ ავტორიტარული სისტემა რო აიღო, დეგრადირებადია, ანუ არ ვითარდება. რატო? იმიტომ რომ ავტორიტარული მექანიზმი მოცემულ პირამიდაში თვითოულ წევრს ადებს, შეზღუდვებს, ჩარჩოებში სვავს. ახალი აზრი, აი წარმოიდგინეთ ახლა მაფიაში, მაგალითად იმაში იტალიურ მაფიაში, ხო, სიცილიურ მაფიაში ვიღაცა ტიპმა, რომ ესეთი აზრი გამოხატოს, თავისით გადაწყვიტოს, იცი რა, მე აი ხო რაღაც ფული ვიშორე მილიონი და იქიდან მე რო მანამდე გიხდიდი ნახევარს აღარ გადაგიხდი, ან რაღაცა 1%-ს გადაგიხდი, ხო? და მოდი ყველამ ესე გავაკეთოთ რა. Ну, ხო, ხვდებით რაც მოუვა იმას, ხო? Ану, ესე იგი, იდეები და სიახლეები აქ ნაკლებად არის. Гадис максималу контролс. Имисац, რომ გადამოწდეს, რომ რაღაცით არ ემუქრება ეს სისტემას. Классиკური მაგალითი, აი მაგალითად საბჭოთა კავშირი. როდესაც რაიმე ახალი იდეა ქონდა, ან რაღაცის შეძენა გინდოდა განსაკუთრებულის, ან ეს მთელი იერარქიებს გადიოდა, ანუ იქ პოლიტიკურ წრეებში, რომ გადაემოწმებინათ, რომ სახელმწიფო სხვა არ ემუქრებოდა რამით. და ხშირად ყოფილა ესეთ შემთხვევები, რომ კაი იდეები ზე უარი უთქვიათ და მე ეს იდეები საზოგადოებრივად გაუყიდიათ და რა, ნუ ათასი რაღაც ხდებოდა მსგავსი. ანუ ავტორიტარულ სისტემაში ადამიანები არიან თავისუფლად მოაზროვნე, კრეატიული იდეების ქონე ცოცხალი ადამიანები არიან შეზღუდულები. კომფორტულად გძნობენ ისინი თავს, ვისაც უყვართ მიდრეკილები არიან, უბრალოდ მორჩილება, დაქვემდებარება, აი მარტივად საქმე, ვიცი რა, მითხარი რა, გავაკეთო და გავაკეთე. ეს ადამიანის მახასიათებელია, მოდი ესე ვთქვათ, მაგრამ თუ ფაქტია, რომ საზოგადოებაში არსებობენ თავისუფლად მოაზროვნე, თავისუფლების მოყვარე ადამიანები, იმ საზოგადოებაში ბოლომდე ავტორიტარული სისტემა ვერ დაიმკვიდრებს თავს. ეს არის მოცემულობა. ესეც უნდა გავაკეთო.
გათვალისწინებ. რაც შეეხება დემოკრატიას, დემოკრატია ანუ სრული თავისუფალი დემოკრატია, აი მართველებისთვის გავს, აი ეს პრეტენზიული ბავშვს, შვილს რა, რომელიც ყველაფერზე უნდა მისდიო, არაფერი არ დაუშალო, რა თქმა უნდა თუ თავის თავს რო რამე არ დაუშავოს. და რაც კრიტიკულ სიტუაციაში არ ჩააგდოს, ხო? სახიფათო სიტუაციაში. მაქსიმალურად უნდა იყოს მიმტევებელი, ლიბერალური აზროვნება უნდა ქონდეს მის მიმართ, რომ მან თავისუფლების ხარისხის მაქსიმალური რეალიზაცია მოახდინოს. რაც შეიძლება სწრაფად განვითარდეს, ხო? წარმოიდგინეთ ესეთი რაღაცა, რომ ბავშვი ფეხს იდგავს და მუდმივად ხელით დაკავთ, იმიტომ რომ იქცევა. და მუდმივად ხელს ავლებთ და ხელით დაკავთ, რომ არ წაიქცეს. ის სიარულს ვერ ისავლის, ხო? საჭიროა ის მიუშვა, რომ წაიქცეს. მე რადგეს ისევ წაიქცეს. ადგეს და მე აღარ წაიქცეს, ხო? ანუ აი ეს დემოკრატიულ აზროვნებას, დემოკრატიულ სისტემას სჭირდება მისი მინუსი რა არის? მინუსი არის ის, რომ მას სჭირდება აზროვნება, მუდმივი ადაპტაცია აზროვნებაში, რომ მიხვდე როგორ ერთის ხრივ არ დაიშალოს სისტემა, რაც გაქვს, არა აქვს მნიშვნელობა რა ეტაპზე ეს იქნება, რა ვიცი, ბიზნესი, პოლიტიკა თუ რაც იქნება. მეორე ხრივ მაქსიმალურად მისცეს საშუალება, რომ თავისუფლების ხარისხის რეალიზაცია მოახდინოს და რა თქმა უნდა შესაბამისად განვითარდეს. ახლა ჩემ საქმეში არის მილიონი ამის მაგალითი, IT-ის გულისხმობ რა, 80-იანი 90-იანი წლების IT-ის განვითარების. ამ პრინციპების, აი დემოკრატიული მიდგომების წყალობით შეიქმნა Microsoft-ი, Apple-ი და კიდევ სხვა დიდი კომპანიები. დღეს რასაც აი ეს საოცრებები რაც ხელში გვიჭირავს მობილურების სახით, კომპიუტერების სახით, ამ მიდგომების წყალობით არის. იქ რაღაც ხელოვნური შეზღუდვა კი არისო, იქ ანგარიშის გაწევა და იქ რაღაცა ვიღაცაზე მეტი მოდი არ გამომივიდეს და ბაზარზე ჩემი ნიშა დავიკავო და ხელოვნურად პირიქით მაქსიმალურ კრეატივს დებდნენ, მაქსიმალურ ენერგიას და ფოკუსირებას ახდენდნენ წარმატებაზე, წინსვლაზე და მე ის ნიშა ბაზარზე ბუნებრივად მოდიოდა. ესე განვითარდა და ესე შეიქმნა ეს ყველაფერი საზოგადოებრივ ჩარჩოებში და კომპლექსებში და თავიდანვე დახრჩობით კი არა, ხო? ანუ ეს დემოკრატიას ეს დიდი პლუსია, ეს ქმნის პროგრესს და ეს ანვითარებს კაცობრიობას, რომ თავისუფლების ხარისხის რეალიზება ხდება. რა თქმა უნდა, ამის უკიდურესი ვარიანტი არის ქაოსი და ანარქია, ხო? და სხვა შორის ანარქიამდე ნაკლებად მიდის ხოლმე, იშვიათად, იმიტომ რომ მაშინვე წესების მექანიზმები ერთვება. ანუ ჩვენ ხა სურათი დავინახოთ რა, მოკლედ საზოგადოება ის რა დასკვნა რაც მაქვს დადებული ვიდეოში წესები და კანონები. ესე იგი წესები და კანონები, ანუ ავტორიტარული სისტემის ელემენტები საჭიროა იმისათვის, რომ სისტემა მიარსებობს და დემოკრატიული ფასეულობები საჭიროა იმისათვის, რომ სისტემა განვითარდეს. უერთმანეთოდ ეს არ არსებობს. როგორც კი ერთს დაიწყებ აი ინტენსიურად მაგალითად ავტორიტარული მექანიზმების ჩადებას, როგორც არის მაგალითად ჩარჩოები, შეზღუდვა, სრული მონიტორინგი და ასე შემდეგ, ხო? ეს წაგიყვანს ერთი უკიდურესობის. ადამიანებს რეალურად რა გვიჭირს, ხო, წონასწორობის შენარჩუნება ნებისმიერ კონტექსტში, გინდა მოქმედებებში, გინდა აზროვნებაში, ხო? ძალიან ძნელია წონასწორობის შენარჩუნება. ეს მოითხოვს აზროვნებას. პირველ რიგში ნებელობას, რა თქმა უნდა, ვიღაცას უნდა კონდეს, რომ მოცემულ სისტემაში წონასწორობა შეინარჩუნოს და არა თქვა ეგოისტური მიდრეკილებები კონდეს. და მე მოითხოვს აზროვნებას, ყოველ წამიერად ადაპტაციას აი ზღვრებთან. იმიტომ რომ ეს ზღვარი წესებსა და თავისუფლებას შორის, შეზღუდვებსა და თავისუფლებას შორის დინამიურია, მუდმივად მოძრაობს, კონტექსტუალურად დინამიურია. აი სადღაც მაგალითად ეს წესები არის, მე ეს წესები ნუ აღარ, იმიტომ რევოლუციები იმიტომ ხდება, ხო, რაღაც ეს წესები ამართლებდა სისტემა შეინარჩუნა, მაგრამ მოვიდა დრო, რომ მორჩა ის წესები დონეზე შეზღუდით აღარ უნდა იყოს, მე უკვე სხვა კონტექსში ინაცვლებს ეს ზღვარი. ამიტომ აზროვნებაა საჭირო. იმიტომ ხდება პროტესტი, რევოლუციები, აჯანყებები და ასე შემდეგ. ანუ მორალი რა არის ამ ვიდეოში, რომ აი მუდმივად გვიწევს შეფასება, ამაზე უნდა იმსჯელოს ადამიანებმა და შეაფასონ, რომ ესა თუ ის გადაწყვეტილება და პროცესი ეს იქნება, რავი, კანონის მიღება თუ პირიქით უკიდურესი რაღაცა, რა ქვია, დაშვება რაღაცეების კანონში. ესე მარტივად არ უნდა მოხდეს, რომ რაღაც პრობლემაა და უკიდურესად აღგრძალოთ, ან მოდი რაღაცა არ ხდება და უკიდურესად დაუშვათ. ადრეც თქვი ერთ-ერთ ვიდეოში, რომ აუცილებლად მოსაძებნია კომპრომისი, კონსენსუსი აი ამ ორ წინააღმდეგობას შორის. და დღეს მაგალითად მაგასთან, სწორედ მაგას დღევანდელი მოვლენები რაც ვითარდება, აი მაგას ეხება და მაგასთან გვაქვს საქმე. რა ვიცი, მე მგონი რაღაცა ცხადი წარმოდგენა, ელემენტარულად ცხადი წარმოდგენა მაინც მოგეცით ამ კაცობრიობისთვის საუკუნოვან პრობლემებზე. მადლობთ ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.